დაგუსამძი ვებთანა ვუგრძობთ ამ დიდთანა კარგს რთულია ძალიან ასეთ პირობებში კიდე სხვაზე იფიქრო და ბავშვებთან არ წყვიტავს კონტაქტს ამ დღეების მანძილზე აქვს მუდმივი კომუნიკაცია ერთმანეთთან და შევთავაზეთ რომ გადაგვეწია ეს შეხვედრა თუმცა კატეგორიული უარი თქვა ვუსამძიმრებთ ამ დანაკარგს და გამძლეობას უსურვებთ. რთულია ძალიან, მეც მიჭირს ამ თემაზე საუბარი. რაც შეეხება ჩვენ დღევანდელ შეხვედრას, უკვე ვთქვით, რომ საშუალო საფეხურის მოსწავლეებისათვის, მასწავლებლებისთვის, მშობლებისთვის იმართება ეს ფორუმი ქართული ენისა და ლიტერატურის საკითხებზე. გაგაცნობთ დღის წესრიგს. ანი მაზმიშვილი ხო, ანი გააკეთებს, სწორად ვთქვი, მე მგონი, გვარი ბარბარიზმებზე თავის მოხსენებას გაგვიკეთებს. თეკლა ფიფია შუშანიკის წამებასთან დაკავშირებით ისტორიულ წყაროებზე ისაუბრებს. თეკლა მორჩილაძე იდიომები, თეკლე მესხი ნითი, ნინი აბჟანდაძე გვესაუბრება მემუარების შესახებ, მარიამ გრიგალაშვილი კითხვები თვითშეფასებისათვის შუშანიკის წამებიდან, ლუკა კვეტენაძე სინონიმებზე გვესაუბრება, მარიამ ჩაჩანიძე ჟანრის ღაპარი, მარტოსული პრინცესა. მე მგონი ყველა ჩამოთვალე აბსოლუტურად და არავინ არ გამომჩენია. ბავშვები თავიანთ თავს წარმოგვიდგენენ და თან გვეტყვიან რომელი სკოლიდან არიან და სად სწავლობენ. დიდი მადლობა ამ შეხვედრისთვის, დიდი მადლობა დაინტერესებისათვის და ჩვენ მარტო ამ შეხვედრით არ შემოვიფარგლებით. ნოემბრის თვეში იგეგმება კიდე ბევრი შეხვედრა ამ ბავშვებთან და კიდე სხვა ბავშვებთან ერთად და იყავით კოლეგებო ყურადღებით. ეხლა, უფრო სწორად ახლა, ვთხოვა ანი მაზმიაშვილს ხელი აიწიოს, იმიტომ რომ მე მგონი ანი თქვენ დაგჭირდებათ ეკრანის გაზიარება, ხო თან? დიახ, დიახ, ყველას. კი, ყველას და ასე რიგითობით აწიოთ ხელი, რომ აი მოიცადეთ ანი. ახლავე მოგცემთ წვდომას. წარმატებებს გისურვებთ ყველას და გისმენთ დიდი დიდი გულისყურით. ანი წამოვიდა მოთხოვნა თქვენთან. მოვიდა, ხო? კი, კი. გაზიარდა? ჯერჯერობით, ჯერჯერობით, არა. აი, იწყებს გაზიარებას. კი, ბატონო. მოგესალმებით, მე ვარ ყვარლის მუნიციპალიტეტის სოფელი მთისძირის საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე ანი მაზმიშვილი და წარმოგიდგენთ თემას ბარბარიზმები. ენაში საჭიროების გარეშე შემოსულ და დამკვიდრებულ უცხოური წარმოშობის სიტყვებს ბარბარიზმებს უწოდებთ. ტერმინის დაფუძნება ლოგიკურია, ამ ტიპის სიტყვები მართლაც ბარბაროსებივით ესხმიან თავს აბორიგენ აღმნიშვნელებს და მათ ადგილს იკავებს ბარბაროს ბერძნულიდან მომდინარე სიტყვა და უცხოს ნიშნავს. ბარბარიზმები არსებული სოციალური, პოლიტიკური, ეკონომიკური, ისტორიული ვითარების შესატყვისად მოქმედებენ და ინიღბებიან კიდეც. ისეც ხდება, რომ ძნელი გასარკვევია მეტყველებაში საჭიროებისამებრ დამკვიდრებულ ნასესხებს სიტყვასთან გვაქვს საქმე თუ ბარბარიზმთან. შკაფი, კალბასი, მაზოლი, მაიკა, კალონკა, ზაგარი, აბგონი, რუჩკა, ბანა, ჟეშტი, კუხნა, საროჩკა, სპიჩკა, კნოპკა რუსული ენიდან დამკვიდრებული ბარბარიზმები დღეს ადვილი ამოსაცნობია და უმეტესწილად ვცდილობთ კიდეც მათ საყოველთაოდ ჩანაცვლებას ჩვენს ენაში არსებული შესატყვისებით. ბორდი, ლაიკი, დედლაინი, ექშენი, ინსპირაცია, ვიზიტორი, სენსიტიური, სმაილი, ფეიკი, სტაფი, დაბუსტვა. ინგლისური ენიდან დამკვიდრებულ ბარბარიზმებს ხშირად ვისმენთ სხვადასხვა მედია საშუალებიდან. ჩვენც აქტიურად ვიყენებთ და ხშირ შემთხვევაში წარმოდგენაც არ გვაქვს, რომ ისევე ვაბინძურებთ ენას, როგორც კუხნისა და მაიკის გამოყენებისას.
სამწუხაროა რომ ფეხს იკიდებს ისეთი სიტყვები რომლებიც მშობლიურ ენაში ზუსტი შესატყვისები გააჩნია მაგალითად დედლაინი ბოლო ვადას აღნიშნავს ინსპირაცია შთაგონებაა ვიზიტორი სტუმარი ფეიკი ყალბს ნიშნავს სმაილი კი ღიმილს სენსიტიურის ნაცვლად უმჯობესია რომ გრძნობიარე ვთქვათ ვირტუალური სამყაროდან ყოველდღიურ მეტყოლებაში გადმოინაცვლა სიტყვებმა დაკლიკვა დათაგვა დალაიქება დაბუსტვა დაშიარება ფოლოუერი კონტენტი ნიუსი ფეიჯი და ასე შემდეგ თითოეული მათგანისთვის ქართულში არსებობს შესატყვისი შესაბამისად უნდა ვთქვათ და დავწეროთ დაკლიკვა დაწკაპუნება დათაგვა მონიშნა დალაიქება მოწონება დაბუსტვა რეკლამირება პოპულარობის გაზრდა დაშიარება გაზიარება ფოლოუერი მიმდევარი კონტენტი შინაარსი ნიუსი ახალი ამბავი ფეიჯი გვერდი ბარბარიზმად ითვლება კალკიც კალკი სიტყვა ან გამოთქვა რომელიც აგებულია სხვა ენის სიტყვის ან გამოთქმის მიხედვით მაგალითად რუსია საქმე კალკია რუსული გამოთქმისა ვაციო მძელა არ მაწობს მენიანე უსტრაივაეთ ერთგვარი გამართლება აქვს მხატვრულ ლიტერატურაში უკაცრავად ანი ერთი წამით ბოდიში შეგაწყვეტინე მე მგონი ჩემთან წდება ხმათო თქვენთანაც კოლეგებო ბავშვებო ერთგვარი გამართლება აქვს მხატვრულ ლიტერატურაში ბარბარიზმის გამოყენებას მის საშუალებით უფრო მკვეთრად გამოიხატება ნაწარმოებში პერსონაჟის სპეციფიკური სახიან გარემო გავადეონოთ თვალი ორ მაგალითს ხალხური არსენას ლექსიდან ზდრასტის ნაკომ გაგიმარჯოს კუდაიჯოს საითკენა და ერისთავი კომედია გაყრა ბონჟურ ყაფარ ყაფარ კაკ იმიატაკი ონდიკარ პირველ შემთხვევაში არსენა მიმართავს რუს სამხედროებს და ხაზგასულია პოლიტიკური გარემოებაც მეორე შემთხვევაში ივანე ანდუყაფარს და თვალნათლივია ივანეს ევროპაში განსწავლობა და რუსეთის ზეგავლენის ხარისხიც მეტყველებას მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა პირიქით თქვენ. მოდი რა ვქნათ, იცით, კოლეგებო, ჯერ ბავშვებმა გააკეთონ თავიანთი პრეზენტაციის წარდგენა და კითხვები თუ გაგვიჩნდება, კითხვების შემთხვევაში აი ბოლო ეტაპი მოვიტოვოთ და დავსვათ შეკითხვები. მე მგონი ასე აჯობებს, ხო? შემდეგი მომხსენებელი არის თეკლა ფიფია, ხო? თეკლე. ისმეთ თეკლა, გამარჯობათ, მოგესალმებით და ხელი აიწიე თეკლა, რომ პრეზენტატორის უფლება მოგცეთ და ანი მოხსნით. მე ტელეფონიდან ვარ და ანი აზიარებს ჩემს ნამუშევარსაც. აჰა, კარგი. აი რა კარგია თანამშრომლობა. ოჩა ძალიან კარგია, ერთმანეთს ვეხმარებით. სხვათაშორის კოლეგებო, ვიდრე თეკლა ისაუბრებდეს, ჩვენ ჯგუფს ქვია მოტივირებულ პედაგოგთა კლუბი, ხო, ასე არის ჯგუფი და ეს ბავშვები არიან მოტივირებული მოსწავლეები, მოტივირებული ბავშვები, ასე ქვია ამათ. და მიხარია ძალიან. აჰა, ძალიან კარგი გაზიარდა ეკრანი თეკლა. თქვენ შეხედავთ ალბათ. მოგესალმებით. მე ვარ თეკლე ფიფია, წალენჯიხის რაიონის საჯინოს თემის ნომერ 1 საჯარო სკოლიდან. და დღეს გაგაცნობ ჩემს ერთ-ერთ სტატიას, შუშანიკის წამება როგორც ისტორიული წყარო და მნიშვნელოვანი ინფორმაციები ტექსტიდან. ჩემს ნაშრომს წინ უძღვის და ესე ვთქვათ, ჩემი ინსპირაცია იყო ვაჟა-ფშაველას გამოთქმა, ისტორია იმდენად წარსულისთვის არ იწერება, რამდენადაც აწყოსთვის. ჩვენი იდენტობა ჩამოყალიბებულია ჩვენი ისტორიით და მჭიდროდაა დაკავშირებული მასთან. ქართულმა ერმა უხსოვარი დროიდან მრავალსაუკუნოვანი და საოცრად მდიდარი ისტორია შექმნა. რაში გვჭირდება ისტორია? რა მნიშვნელობა და დანიშნულება აქვს მას? წარსულია ის, რაზედაც მომავალი იზრდება და სწორედ ამიტომ ყველა დეტალის წარსულიდან ჩვენამდე მოტანა უდიდეს გმირობად მიმაჩნია. ეს გმირობა დღემდე ბევრს ჩაუდენია, თუმცა დღეს იაკობ ხუცესზე ვისაუბრებ, რომელიც ავტორია ჩვენამდე მოღწეული უძველესი ქართული ორიგინალური ძეგლისა. ყველამ ვიცით, რომ იაკობ ხუცესის შუშანიკის წამებას განუზომელი მნიშვნელობა აქვს ქართული საეკლესიო კულტურისთვის. თუმცა მასში გარდა წმინდა შუშანიკის მოწამეობრივი ღვაწლისა, აღწერილია მე-5 საუკუნის ქართლის ყოფა-ცხოვრების სურათები. ასახულია ქვეყნის პოლიტიკური, ეკონომიკური, სოციალური მდგომარეობა და კულტურული ვითარება.
ნაწარმოები ერთი შეხედვით შეიძლება მოგვეჩვენოს მარტივი ფაბულის მქონე ჰაგიოგრაფიულ თხზულებად. თუმცა დაკვირვებულ თვალს არ გამოეპარება მასში დაფარული ისეთი დეტალები, რომელიც ნათელ წარმოდგენას გვიქმნის იმდროინდელ ქართლზე. ქართლი იმ პერიოდში სპარსელების ზეწოლას განიცდიდა. პირველ რიგში ამას ადასტურებს ვახტანგ გორგასლის მოუხსენიებლობა თითქოს არც არსებულიყოს. იყო მერვესა წელსა სპარსთა მეფისესა კარად სამეფო წარემართა ვარსკენ პიტიახში. სპარსეთის მაშინდელი დედაქალაქი კტესიფონი ნაწარმოებში მოხსენებულია კარად. მაშინდელი ქართლის ცენტრალური ქალაქის შესახებ ნაწარმოებში ხსენებაც არ არის. სპარსეთის ძლიერ გავლენაზე მიუთითებს ვარსკენის წოდებაც პიტიახში. პიტიახში სახელმწიფოს ერთ-ერთი უმაღლესი მოხელეა სასანიანთა ირანში. აქვე დავწერ, რომ კტესიფონი მეშვიდე საუკუნის 30-იან წლებამდე არსებობდა, ვიდრე არაბთა თავდასხმებით არ განადგურდა. პოლიტიკური სიტუაციის გარდა, ნაწარმოებში შეგვიძლია ცხადად დავინახოთ იმდროინდელი ქართლის სასულიერო იერარქია. ქართლის კათალიკოსობა ჯუანშერის ისტორიის მიხედვით ვახტანგ გორგასლის მმართველობის დროს დაწესებულა. შუშანიკის წამება ამ საკითხზეც არამახვილებს ყურადღებას. ქვემო ქართლში საერთო სასულიერო წყობა ასეთია: თავი იგი ეპისკოპოსთა, ეპისკოპოსი, კარის ეპისკოპოსი, ხუცეს მღვდელი და დიაკვანი. ნაწარმოები ინფორმაციას გვაწვდის საერო იერარქიაზეც. თხზულებაში გვხვდება წოდებები: აზნაურნი, დიდნი, ზეპურნი, დედანი, აზნაურნი და უაზნაურნი, სახურნი, მონა, სენაკაპანი. ტექსტიდან გვექნება წარმოდგენა სოციალურ მდგომარეობაზეც. იმ დროში მცხოვრები საზოგადოებისთვის დამახასიათებელი ყოფილა განსხვავებული, დღევანდელობისთვის უცნაური და უცხო ქცევის ფორმები. აკრძალული ყოფილა უცნობი ქალისა და მამაკაცის ერთად ჭამა. ოდეს ყოფილა არ საქამომდე, თუცა დედასა და მამათა ერთად ეჭამათ პური. ყოველად მიუღებელი და შეურაცხყოფელი ყოფილა ქალის მიერ ოჯახის თვითნებური დატოვება. ასეთი საქციელი ოჯახის დანგრევასთან ასოცირდებოდა. რაისა ხელიწიფა ჩემზე და ცოლმან ჩემმანესა ვითარსა საქმეთ. აწმივედით და არ გუთ, ვითარმეც შენ ჩემი ხატი დაამხუდა საგებელსა ზიდანაც არი გარდაასხდა შენი ადგილი დაგეტოვებიეს და სხვა წასულხარ. ჩანს ისიც, რომ ცოლქმის ურთიერთობას არეგულირებდა საეკლესიო კანონები. მაგალითად, შუშანიკი ქმართან განქორწინების გასამართლებლად პავლე მოციქულის სიტყვებს მოიხმობს: არა დამონებულ არც მაიგინე და აი არამედ განეყენენ. ხვდებით სიტყვებს, რომლებიც უკვე დავიწყებული და ჩვენთვის უცხოა: ასტამი, გერჯაკი, ხალენი, ხუბასტი და ჭიჭნაუხტი. მეხუთე საუკუნის ქართლში დამკვიდრებული ჩანს სანთლის დანთების პრაქტიკა, რომელიც პირველმა მსოფლიო საეკლესიო კრებამ დააკანონა 325 წელს ნიკეაში. წმინდა ილია მართალი ამბობს: როგორც კაცად არ იხსენება ის მაწანწალა ბოგანო, ვისაც არ ახსოვს ვინ არის, საიდან მოდის და სად მიდის, ისე ერად ხსენებული არ არის იგი, რომელსაც ღმერთი გასწყრომია და თავისი ისტორია არ ახსოვს. და რა არის ისტორია? იგი ამ თხრობელი იმისა, თუ რანი ვართ და რაც შესაძლოა ვიყვნეთ კლავაც. წარსული მკვიდრის საფუძველია აწმყოსი, როგორც აწმყო მომავლისა. მართლაც, წარსული მომავლის სარკეთა დიდია როლი ყველა იმ ჰაგიოგრაფიული თუ მხატვრული ნაწარმოებისა, რომელსაც ჩვენამდე ერთი პატარა დეტალი მაინც მოუტანია ისტორიული წარსულიდან. ეს არის დიდი ძირითადი ნაწილი ჩემი სტატიისა. შემდეგ უკვე მოდის ფაქტობრივი ფაქტები და ინფორმაცია შუშანიკის წამებიდან. არ მინდა რომ ეს ახლა მომაბეზრებელი გამოვიდეს და დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა, ძალიან დიდი. მომაბეზრებელი ნამდვილად არ იქნებოდა თქვენი მოსმენა, მაგრამ მომავლისთვის გადავთოთ. დიდი მადლობა. მომდევნო ჩვენი მონაწილე, ასე რომ ვთქვათ, არის თეკლა მორჩილაძე და თემა იდიომები, ხო თეკლა? კი, მას. წარმატებები თეკლა. და დაგჭირდება ალბათ ჩვენს გაზიარება, ხო, ეკრანის? დიახ. ხელი ავიწიოთ, კი ბატონო. ახლავე წარდგენას გავაკეთებ. ვიდრე თეკლა გააზიარებს ეკრანს, მანამდე გეტყვით კოლეგებო, რომ მოსწავლეთა ამგვარი ფორუმები სხვადასხვა საკითხზე გამართება თვეში ერთხელ და მიზნად ისახავს მოსწავლეთა და მასწავლებელთა საინფორმაციო პრაქტიკულ მხარდაჭერას. ნოემბრიდან აღნიშნული ფორუმები განიხილავს ეროვნული სასწავლო გეგმის მიერ წარმოდგენილ ქართული ენისა და ლიტერატურის საკითხთა ტიპოლოგიას სრულად 3 წლის განმავლობაში. და ფორუმის მხარდაჭერები არიან მოტივირებულ პედაგოგთა კლუბი და გაზეთი ახალი განათლება. წარმატებები ჩვენს ბავშვებს, ჩვენს მოსწავლეებს და ახლა უსმენთ თეკლას. ხო, სწორად. გაზიარდა ეკრანი? გაგვეცანი დაბა. კი, გაზიარდა, კი. კი, გაზიარდა, კი.
მოგესალმებით, მე ვარ თეკლა მორჩილაძე, სოფელ აკეთის საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე. მე მომზადე თემა იდიომების შესახებ. ტერმინი იდიომი მომდინარეობს ბერძნული სიტყვისაგან და ნიშნავს თავისებურებას. ამჟამად ამ ტერმინით აღინიშნება ფრაზეოლოგიურ ერთეულთა ერთი ტიპი. იდიომი შეიცავს ორ კომპონენტს მაინც. ასე რომ ცალკე აღებული სიტყვა მარტივი თუ კომპოზიტი იდიომად არ მიიჩნევა. ეს კი იმას ნიშნავს, რომ აგებულების მიხედვით იდიომა მკვეთრად განსხვავდება სიტყვებიდან, მაგრამ ემთხვევა თავისუფალ შესიტყვებას. იდიომის კოდები მეტად ცოცხალი სიტყვები, რომლებიც დაუბრკოლებლად გამოიყენება მეტყველებაში, იდიომთა გარეშეც. თავისუფალ შესიტყვებაში მათ აქვს საკუთარი მნიშვნელობა. იდიომის კომპონენტებს შორის გრამატიკულ შეკავშირებასაც ჩვეულებრივ ემთხვევა თანამედროვე ენის წარმოებები. ამიტომ ის გვერდით შეიძლება არსებობდეს მისი ომონიმური თავისუფალი შესიტყვება, რომლებიც აგებულების მიხედვით არაფრით განსხვავდება იდიომისგან. მაგალითად, კოზის ნაცარში ჩავარდნა შეიძლება გამოიყენონ როგორც თავისუფალი შესიტყვება, როდესაც კი აღშოთ კოზის ნაცარში ჩავარდნის რეალური ფაქტი, ან როგორც იდიომი, ნიშნობით მარცხის განცდა, წამოწყებული საქმის ჩაშლა, იმედის გაცრუება. მაშასადამე იდიომი თავისუფალი შესიტყვებისგან აგებულების მიხედვით არ განსხვავდება. იდიომს აქვს საერთო ნიშნები როგორც სიტყვასთან ისე თავისუფალ შესიტყვებასთან. ამავე დროს სიტყვისგან ის განსხვავდება აგებულებით. ომის მიხედვით თავისუფალ შესიტყვებასთან აერთიანებს აგებულება, მაგრამ განასხვავებს მნიშვნელობა. ესე იგი იდიომი ფორმით შესიტყვება, შედგება ორი ან მეტი გრამატიკულად გაფორმებული ელემენტისაგან, მაგრამ ნიშნობის მიხედვით ეს შესიტყვებიც. იდიომში კუდი თქვა სოლინა კომპონენტების მნიშვნელობა და ჯამი არაფერს გვეუბნება იმ მნიშვნელობის შესახებ, რაც ამ იდიომს აქვს. სასტიკა დამარცხა, შავი დღე აღარა. იდიომი არის შესიტყვების ფორმის მქონე კომპონენტები და ჯამი. ახლა გავეცოთ რამდენიმე იდიომის მაგალითს განმარტებები. პირველი, აინაშიც არ მოსდის, ფიქრადაც არ მოსდის, ყურადღებას არ აქცევს, არაფრად აქტივს. მეორე, ქსაზე დადგომა, გარკვეული კენის აღება, ამა თუ იმ საქმის შესასრულება. მესამე, ქსის გაკაფვა, დაბრკოლება და გადალახვა, წისვის პირობების შექმნა, ქსის გაკვლევა. მეოთხე, გულთან ახლოს მიდანა, გაცდა, თანაგრძნობების გაწევა. და მეხუთე, თვალწინ დაუდგა, ნათლად მოაკვლევა, წარმოიდგინა და დაუდგა, მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა თქვენ, ძალიან დიდი. შემდეგი მონაწილე, მგონი დამეკარგა ის ჩამონათვალი, არა აგერ ამას. მე ვარ მას. თეკლა მესხი. დიახ. მოგესალმები თეკლა, ახლავე წარდგენას გავაკეთებ. თეკლას თემა არის მითები, ხო სწორად თქვი თეკლა? დიახ, დიახ. წარმატებები თეკლა, აი წამოვიდა მოთხოვნა და ეკრანის გაზიარებასაც დავთანხმე. კი, დაგელოდებით. გაზიარდა ხომ? იქს ნენელა. კი, გაზიარდა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მე ვარ ქალაქ თბილისის ნომერ 79 საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე თეკლე მესხი და დღეს წარმოგიდგენთ მითებს. ამბავ. გეს მით ჩემი ხმა უკაცრავად? ახლა კი რაღაც ახლა ის ამბავს. დიდი ბოდიში თავიდან დავიწყებ. ტერმინი მითი მომდინარეობს ბერძნული სიტყვიდან მითოს, რაც ითარგმნება როგორც ამბავი. მსოფლიოში ყველაზე მეტად ცნობილია ძველბერძნული მითები და მათში საუბარია ღმერთებზე, ღვთაებრებ და დემონურ არსებებზე, ზებუნებრივ არსებებთან დაკავშირებულ გმირებზე, პირველ ადამიანებზე, სამყაროს შექმნაზე. რასაკვირველია, სხვა ენებზე არსებული მითებიც მსგავს საკითხებს ეხება. ძალიან საინტერესოა მითოლოგია როგორც მითების ერთობლიობა და მითების შემსწავლელი მეცნიერება. ამის იმის მოგსურს, რომ მითოლოგიას ორგვარი გაგება აქვს. თუ მითოლოგიას განვიხილავთ მითების ნაკრებად ერთობლიობად, მაშინ შინაარსობრივად ვღებულობთ ასეთ ფორმულირებას. მითები არის სამყაროს შესახებ ფანტასტიკური წარმოდგენების სისტემა. რაც შეეხება მითოლოგიას როგორც მითების შემსწავლელ მეცნიერებას, მას აინტერესებს ლოგიკური აზროვნების საპირისპირო ცნობიერება. ეს ცნობიერება ეფუძნება მდიდარ ფანტაზიას, ემოციას, პოეტურ გააზრებას, მეტაფორულ გამომსახველობას. მითებში ერთმანეთსაა ორგანულად შერწყმული ნამდვილი და არანამდვილი, ბუნებრივი და ღვთაებრივი, აზრი და გრძნობა.
ცოდნა, წმენად და ცრუ წარმოდგენა. ისე რომ პროტესტის გრძნობა არ გვიჩდება მათი ფაქტობრივი შეუსაბამობის მიუხედავად. მითები კლასიფიცირდება რამდენიმე ჯგუფად. კოსმოგენური მითები. მითები, რომლებშიც ცხოველებისა და მცენარეების, მთებისა და ზღვების, ციური ნათობებისა და მეტეოროლოგიური მოვლენების, სოციალური და რელიგიური ინსტიტუტების, მეურნეობის დარგების, ცალკეული საგნების, ცეცხლის, სიკვდილის და სხვა წარმოშობის მიზეზებია ახსნილი. ანთროპოგონიური მითები. მოგვითხრობენ კოსმოსისა და ერთიან სისტემაში შეკავშირებული მისი ნაწილების წარმოშობის თაობაზე. ასტრალური მითები. მითები ციურ სხეულებზე, ვარსკვლავებზე, თანავარსკვლავებზე, პლანეტებზე, აგრეთვე მზესა და მთვარეზე. ეს უკანასკნელი სოლარულ და ლუნარულ მითებში ერთიანდებიან. ტოტემისტური მითები. ტოტემიზმი გულისხმობს ადამიანთა გარკვეული ჯგუფის, თემის, გვარის, ტომის და სხვა ნათესაურ კავშირს ტოტემთან, რომელიც წარმოდგენილია უფრო ხშირად ცხოველის, იშვიათად მცენარის ან ბუნებრივ მოვლენის სახით. ტოტემი მოცემული ჯგუფის წინაპრად მიიჩნევა. ტოტემისტური მითები ძირითადად აფრიკელ ეთნოსებს მიეკუთვნება. კალენდარული მითები. მითები მითოლოგიის შედარებით არქაულ პლასტებს განეკუთვნება და წელიწადის სეზონთან ცვლას განიხილავს. მაგალითად, ეგვიპტური მითოლოგია მოგვითხრობს ოსირისზე. ოსირისის კულტი მკვდარი და აღმდგარი ღვთაების ბუნებას განასახიერებდა. საგმირო მითები. მითების სნარი სახეობა, რომელიც მოგვითხრობს ღვთაებათა და მოკვთავთა შვილებზე. შობათაგან ერთ-ერთი ღვთაება, ხოლო მეორე ადამიანი. საგმირო მითების ტიპიური მაგალითია გმერთა ეპიკური ბიოგრაფიაც. ექსოტოლოგიური მითები, მითების სამყაროს მოსალოდნელ მომავალზე ან აღსასრულის შესახებ. ქართული მითოლოგია მეტწილად წარმოდგენილია ზეპირ სიტყვერი ფორმით და მისი მეცნიერული დოკუმენტირება საკმაოდ გვიან დაიწყო 19-20 საუკუნეში. თუმცა სხვადასხვა წყაროზე დაყრდნობით შესაძლებელია გარკვეული დოკუმენტური მასალის მოძიება, რაც საშუალებას გვაძლევს უფრო სიღრმისეულად დავინახოთ ქართული მითოლოგიური სამყარო სპეციფიური, მკაფიოდ ინდივიდუალური და სხვა ერების მითოლოგიასთან სინთეზირებული ვარიაციებით. როგორც სხვა ეთნოსების, ისე ქართულ მითებში ახსენია სამყაროს დასაბამი და სხვადასხვა ღმერთის, ქალღმერთების, გმირებისა თუ მითური ქმნილებების ცხოვრებისა და თავგადასავლების დეტალები. ეს ამბები თავდაპირველად ზეპირ სიტყვერად ვრცელდებოდა ზეპირ პოეტური ტრადიციით, თუმცა ამჟამად ქართული მითები ძირითადად ქართული ზღაპრებიდან თუ სხვა ლიტერატურიდან არის ცნობილი. ერთ-ერთი ყველაზე ცნობილი მითი, რომელიც ქართულ და ბერძნულ მითოლოგიაში გამორჩეულ ადგილს იკავებს, არის მითი ამირაზე, პრომეთეზე. ამირაზე პრომეთეს შორის არის არსებითი სხვაობა და მსგავსებანი. ამირანი, როგორც მითოსური გმირი, სიმბოლური და ალუზიური დატვირთვით ხვდება ყოველდღურ საუბარსა. მაგალითად, შენცა ამირანი არისო და მხატვრულ ლიტერატურაში კავკასიის მაღალთეზე მიჯაჭული ამირანი არის მთელი საქართველო დამტვრები კი ყვავყორანი. მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა თქვენ, ძალიან დიდი მადლობა თეკლე, წარმატებებს გისურვებთ, მართლა სამაყო ასეთი ახალგაზრდები რომ ყავს, გავწერე კიდევაც კომენტარი და არაერთჯერ გავიმეორებ კიდევ. მომავალი ჩვენი თემის წამდგენი არის ნინი აბჟანდაძე, მემუარები. ნინი აბა მაიცენე. Why movie then? Armatebebi. Madloba didi. Akhave gavaziareb. Gaziarda kho? I gaziarda. მოგესალმებით, მე ვარ თერჯოლის მუნიციპალიტეტის სოფელ ახალთერჯოლის საჯარო სკოლის მე-11 კლასის მოსწავლე ნინო აბჟანდაძე და დღეს მე წარმოგიდგენთ ჩემ მიერ დამუშავებულ თემას, რომელიც ეხება მემუარებს. მემუარები ეპიკური ჟანრის პუბლიცისტური ნაწარმოებია. ეს არის ჩანაწერები იმ პირებისა, რომელიც წარსულ ამბავთა მონაწილენი თუ თვითმხილველნი იყვნენ. ამრიგად ნაწარმოებში გამოთქმული მტკიცებები ფაქტობრივია. მემუარები თხრობის ფორმითა და ასახული მასალის მოწოდებით უახლოვდება დღიურს. ის შეიძლება მიმამსგავსოთ ბიოგრაფიასთან, ავტობიოგრაფიასაც, რომელიც მოგვითხრობს ცხოვრების ისტორიას. მემუარები ხშირად მოგვითხრობს კონკრეტული მოვლენებისა თუ დროის შესახებ. მემუარების ავტორი შეიძლება ეწოდოს მემუარისტი ან მემორიალისტი. მემუარებში ორი მხარეა საყურადღებო. მწერლის პიროვნული ავტობიოგრაფიული მომენტის წინ წამოწევა, რომელთაც შესაძლებლობა გვეძლევა გავეცნოთ მისი ცხოვრების ზოგიერთ მხარეს, ან საერთო საზოგადოებრივი ამბების, ეპოქის, ისტორიული შემთხვევების, საზოგადოებრივი აზრის განვითარების აღწერა, რომლის უშუალო მონაწილე ზოგჯერ თვით მწერალი ყოფილა. ამიტომ ძალზე ხშირად მე
მეტად მნიშვნელოვანია მემუარების ავტორის მიერ მოწოდებული ცნობები. ჩვენამდე მოღწეული უძველესი მემუარები არის იულიუს კეისარის მიერ შექმნილი. ნაწარმოებში კეისარი აღწერს იმ ბრძოლებს, რომელსაც თავად ხელმძღვანელობდა. რიტორიკის ცნობილმა მასწავლებელმა ლიბანიუსმა, რომელიც ცხოვრობდა ახალი წელთაღრიცხვით 314 და 394 წლებს შორის, თავისი ცხოვრებისეული მოგონება ჩათვალა ერთ-ერთ ლიტერატურულ სიტყვად, რომელიც დაწერილი იყო ხმამაღლა წასაკითხად. ამგვარი მოგონება ეხება ძველ საბერძნეთსა და რომში არსებულ იდეას, რომ მოგონებები ჰგავდა მემოს, ანუ დაუმთავრებელი და გამოუქვეყნებელი ნაწერის ნაწილებს, რომელიც მწერალმა შესაძლოა გამოიყენოს მეხსიერების დამხმარედ შემდგომ უფრო დასრულებული დოკუმენტის შესაქმნელად. რაც შეეხება მეოცე საუკუნეს 1990-იანი წლების დასაწყისში, უბრალო ადამიანების მიერ დაწერილმა მემუარებმა მოულოდნელი აღმავლობა განიცადა, რადგან ადამიანების სულ უფრო და უფრო მეტმა ნაწილმა გააცნობიერა, რომ მათი წინაპრებისა და მათი ისტორიები მალე გაქრებოდა თუ არ ასახავდნენ ამას ტექსტურად. ძირითადად მემუარები იწერებოდა როგორც პირადი მემკვიდრეობის გადაცემის საშუალება და არა როგორც ლიტერატურული ნაწარმოები ან ისტორიული დოკუმენტი. თუმცა ასეთი დანიშნულებანი მოგვიანებით ბევრმა მემუარულმა ნაშრომმა შეიძინა. დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მადლობა პირიქით. თქვენ. მარიამ გრიგალაშვილი, შუშანიკის წამება და კითხვები თვით შეფასებისთვის, ასე ქვია ჩვენ თემას. მარიამს ხელი აწეული აქვს უკვე, ყოჩაღი გოგო. აი, წამოვიდა წადგენა. მარიამ, გისმენთ. გაზიარდა მარიამ. აი, გაზიარდა. მოგესალმებით, მე ვარ მარიამ გრიგალაშვილი, ქალაქ თბილისის 190-იანი საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე. მე დღეს წამოვიდგენთ შუშანიკის წამებასთან დაკავშირებით კითხვა თუ შეფასებისათვის. შუშანიკის წამება, როგორც დოკუმენტურად დადასტურებული პირველი ქართული ნაწარმოები, მრავალგვარად საინტერესოა. ჩვენ ინტერესის სფეროში ტექსტის მრავალი სეგმენტი მოექცა. მოამზადეთ შეკითხვები, რომლებითაც შეგეძლო თვით შეფასება, აღნიშნულ ნაწარმოების თემებთან დაკავშირებით. ამჯერად თავაზობთ ამავე კითხვებს პასუხებით. თავი პირველი, შეკითხვა პირველი. რომელი სიტყვა მიგვანიშნებს ნაწარმოებში აღწერილი ამბის სინამდვილეზე? პასუხი: დამტკიცებულად. რას ნიშნავს სიტყვა პიტიახში? ერისთავარი, ქვეყნის გარკვეული ნაწილის მმართველი. რატომ უსვამს ხაზს ნაწარმოებში ავტორი მართლმის მშობლების აღსარებლობას? იმ მიზნით, რომ უკეთელა წარმოაჩინოს პიტიახშის ბუნება და დანაშაულის სიმძიმე. მეოთხე: ავტორის აზრით, რატომ მივიდა ვაქცინ პიტიახში პერონზის კარზე? დასამონებლად. მეხუთე: რა რეაქცია მოხდა შუშანიკის მხრიდან ვაქცინის დაპირების პერიოდისადმი? შუშანიკი ამ ყველაფრის სასტიკი წინააღმდეგი იქნებოდა, ეს ყველაფერი გარეულობას გამოუწვევს. მეექვსე: ვისი ასული იყო შუშანიკი? სამხრეთის ერისთავის ვარდან მამიკონიანის ასული. მეშვიდე: რა იყო შუშანიკის ნამდვილი სახელი? ვარდანი. მერე: რა ერქვა ვაქცინ პიტიახშის მამას? არშუშა. თავი მეორე შეკითხვა პირველი: რატომ განიზრახა ვაქცინ პიტიახშმა თავის შვილებთან და აზნაურებთან ერთად შემოსულიყო ქართლში? ვაქცინმა შვილებთან და აზნაურებთან ერთად განიზრახა ქართლში შესვლა, რათა მათი მიჩნევით როგორც ქვეყნის ერთგული, ისე შესულიყო საკუთარ სამფლობელოში. მეორე: ვინ შეატყო ბინა შუშანიკს, რომ ვაქცინმა უარყო ქრისტიანობა? შუშანიკს ვაქცინის გამაზიანობა შეატყო ბინა მისმა გამოგზავნილმა კაცმა. მესამე: თავდაპირველად რატომ უჭირდა ვაქცინის მიერ გამოგზავნილ კაცს შუშანიკისთვის სიმართლის თქმა? მას უჭირდა შუშანიკისთვის იმის თქმა, რომ ვაქცინი მართლაც უარყო ქრისტიანობა და მიიღო მაზიანობა, რადგან იცოდა, რომ შუშანიკი გაგიჟდებოდა ამ ყველაფრის მოსმენის შემდეგ. მეოთხე: ვითარცა ესმა ნეტარსა შუშანის დავარდა, იგი ქვეყანასა ზედა. ამ წინადადებაში რას ნიშნავს ქვეყანა? ქვეყანა აქ ნიშნავს მიწას და აღდგა და დაუტევა ტაძარის თვისი. ზემოხსენებულ წინადადებაში რას ნიშნავს სიტყვა ტაძარი? ტაძარი აქ ნიშნავს სასახლეს. რამდენი შვილი ჰყავდა შუშანი? შუშანიც ჰყავდა 4 შვილი, 3 ვაჟი და 1 ასული.
მეშვიდე. ასე ევადრებოდა ეკლესიაში მისული რუშანიკი ღმერთს. რუშანიკმა ღმერთს თავისი შვილები შეავედრა, რათა დაეცვა მას ისინი და ქრისტეს მტკიცე მოწმეები ყოფილიყვნენ. მერე რა არის ემბაზი? ემბაზი ჭურჭელი, რაშიც ადამიანს დასწავლენ. თავი მესამე, შეკითხვა პირველი. რეჩის წასულ იყო აფოც ეპისკოპოსი სასახლიდან და ვინ ახლა თან. აფოც ეპისკოპოსი წასულ იყო წმინდა სამყოფელში, აღაცის გასაგებად და თან იაკობ ფუძეზე, შუშანიკის მდელი ახლა. მეორე, და მოიმოქმედა იაკობ ფუძესმა, როდესაც პიტიახში სამბავე გაიგო. იაკობ ფუძესი წმინდა ადგილიდან სხვებთან შედარებით ადრე წამოვიდა, რათა შუშანიკს გვერდში დადგომოდა. მესამე, რას გულისხმობს იაკობ, როდესაც ამბობს: მიკუემ მტერმა მიქარცამ სულს მან საძოვარი ტოვო შენთანა. იაკობ ხუცესი შუშანის გასათელეს მოახლოებას აუწყებს. გავაფრთხილდი მოსარწმუნებას, ბაგი თუ ეს მოყვა სასტონ ახლოს შენში. მეოთხე, შუშანის ხუცესი მოსაოდნელი გადასდეის შესახებ აფრთხილებს, რომელ სამთვისებაზე ამახვილებინებს ყურადღებას. იაკობ ხუცესი შუშანის შემდეგ სამთვისებაზე ამახვილებს ყურადღებას. იყავნქნე, მოათხნე და სიბძე. მეხუთე, რაც ისთან სიტყვა ხუაშია დრე, საიდუმლოს დაფაროს. მეექვსე, შუშანის შენ დედოფალი სულს არ წარიწმენს, რა ამბობს იგი ბარგთან კიტიახთან განაცხოვებასთან დაკავშირებით. შუშანიკი თამამად ამბობს, რომ უმჯობესია მოკვდეს, ვიდრე ბარგთან შეავდეს და სული წარიწმინდოს. მეშვიდე, მისი სიტყვებია: არა დამონებული, არც ძმარი, განადაი, არამედ განეთნენ. ეს სიტყვები პავლე მოციქულს ეკუთვნის. მერე, ეთანხმება თუ არა შუშანიკს იაკობ ხუცესი, როცა დედოფალი ამბობს, რომ გასართობთან მარტო რჩება. იაკობ ხუცესი მთელი ამ დროის განმავლობაში დედოფალ შუშანიკს მხარს უჭერს. მეოთხე თავი, შეკითხვა პირველი: ის შესახებ აფრთხილებს ვაქცინ პიტიახს კაცი ერთი სპარსი და რატომ? კაცი ერთი სპარსი ვაქცინ პიტიახს აფრთხილებს არ მოექცეს შუშანიკს კაცრად. ანუ რას ფიცხაცა სიტყვასა ეტყვი მას, რადგან ქალის ხასიათი არის წუხილის გამცდელი, რამაც უდედათა ბუნებაა იწრო არს. მეორე, რას ნიშნავს იწრო? იწრო ნიშნავს ნას, საცოც მობილერს. მესამე, სასულიერო პირების, ხუცესებისა და ეპისკოპოსების განაწილებით და საყვედურებს გამოთქვამს ვაქცინი შუშანიკის მიმართ. სასულიერო პირების განაწილებით ვაქცინი შუშანიკზე ძალიან ბრაზდება და ამბობს, რომ შუშანის მიცოს არ უნდა მიეტოვებინა, ზურგი არ შეექცია, ოჯახი არ დაენგრა, სხვაგან არ წასულიყო. მეოთხე, ის შეფარვას ცდილობს ვაქცინი. ვაქცინი ცდილობს, რომ თავის წინ საქციანით ცეცხლგამომწვევების მიღება არასაყვედურობა გახადოს და მხოლოდ შუშანიკის ცნოს დამეშავებ. მეხუთე, ენდობა თუ არა ვაქცინი ერთ სპარსს, სად ჩანს ეს დამოკიდებულება? ვაქცინი კაცი ერთ სპარსს არ ენდობა, ეს დამოკიდებულება ჩანს მაშინ, როდესაც ეპისკოპოსები გააგზავნა შუშანიკთან და არა იგი. ვაქცინი მიხვდა, რომ სპარსი კაცი შუშანიკს იცავს და ეცოდება. მეექვსე, რა დამოკიდებულება აქვს შუშანიკს ვაქცინის საქციელზე? შუშანიკი ვაქცინის სიტყვას პასუხობს და ამბობს: მე შევქმანი ოჯახი და მეორე დავალდებ, ჰენა მამამ სამლოცველოები აღმართა და ეკლესიები ააშენა, შენ კი მისი კეთილი საქმეები გააფუჭე, შენმა მამამ სახლში წმინდანები შემოიყვანა, ხოლო შენ უწმინდურები, მაგ ღმერთი აღიარა, შენ კი ცეცხლსაცი თაყვანი, როგორც შენ უარყოფი ღმერთი, ასევე მე შევარწყო, რამდენ ანდვაც არ უნდა მომაყენებნია ლოზდიარები შენ საქმეებს. მეშვიდე, რას ნიშნავს ხატი? ხატი ნიშნავს ოჯახს. თავი მეხუთე, შეკითხვა პირველი: მინდა რა მიზნით მიავლინა ვაქცინმა დედოფალთან? ვაქცინმა შუშანიკთან გააგზავნა თავისი ძმა ჯოჯიკი, მისი ცოლი და სასახლის ეპისკოპოსი, რათა დედოფალი დაერწმუნებინა სასახლეში დაბრუნებაზე. მეორე, შენ ჯოჯი აღარა ჩემი მაზლი ხარ, არცა შენი ცოლი შეინდა ჩემი არს, რატომ უარყოფ შუშანიკი ჯოჯიც და მის ცოლს? იგი ორივეს ვაქცინის თანამსახველებად, მისი პოლიტიკური კურსის გამტარებლად ვიდა. მესამე, ვაქცინის მქონე არ დაბრუნების შემთხვევაში თრევი წაგიყვანო, რა რეაქცია უნდა რეაქცია ჰქონდა შუშანიკს და რა იყო ამ რეაქციის მოტივი? ვაქცინის მქონე შუშანიკს არ შეეშინდა, პირიქით გაუხარდა, რადგან თვითონ ეს იქნებოდა მოტივი მათი საბოლოო დაშორებისა, განცალკევებისა. მეოთხე, ჯორჯიკთან და მის ცოლთან ერთად ვაქცინმა ეპისკოპოსიც გააგზავნა, რატომ უკვირს შუშანიკს ეპისკოპოსის შუამავლობა? შუშანიკს უკვირს ეპისკოპოსის შუამავლობა, რადგან იგი როგორც ღვთისმსახური ღვთისმსახური როგორც შუამავლობა ღვთის უარყოფელ ვაქცინს. მეხუთე,
გამიზანი ამოწევდა ჯოჯოს. ჯოჯიკის ცდილობს დაიცვას მისი აზრით მთავარი ღირებულება, რასაც ოჯახის მთლიანობა ჰქვია. ნუ წარწმად სახლსა ამას გადადებულსა. მეექვსე. სასახლეში შუშანი გვამი თანაწარეტინა ევანგელისტისა და წმინდა იგი წიგნი მოწამეთანი. ქართულ საზოგადოების კულტურის შესახებ და ინფორმაციას გვაწვის ეს კონკრეტული ფაქტი. საწარმოებიდან მიგებთ, რომ ქართულად უკვე არსებობდა ევანგელი, ანუ სახალება და მოწამეთა ფაქტის აღსახველი წიგნები. დავე მეექვსე. შეკითხვა პირველი. შუშანიკის პირველი ცემის აღწერის დროს რასთან შედარებული ვარხსენი? ვარხსენი შედარებულია მგელთან, რადგან მისი ბუნება ჰგავს კაცებად ცხოველთას. რატომ მიართვა ჯოჯის ცოლმა შუშანიკს ღვინო? ზემანდელებისგან განსხვავებით, ღვინო ენერგეტიკულ სასმელს, მათის გამხსნას წარმოადგენდა. სწორედ ამიტომ მიართვა ჯოჯის ცოლმა შუშანიკს ღვინო, რათა მიღმა და გახსნილთა ჭამა დაეწყო. მესამე, გამოართვა თუ არა შუშანიკმა ჯოჯის ცოლს ღვინო? შუშანიკმა ხელი აუქმნა ღვინის სავსე ჭიქა სახეში შეალეწა ჯოჯიკის ცოლს. მეოთხე, ვარხსენის რა რეაქცია მოჰყვა შუშანიკის საქმეს? შუშანიკის ამ საქმეებმა მდგომარეობიდან გამოიყვანა ვარხსენი, დაიწყო უხამსი ქინება, აიღო ასტანი და თავში ჩაარტყა შუშანიკს. უმოწყალოდ ცემა და თმით იქრია. მეხუთე, რას ნიშნავს სიტყვა ასტამი? ასტამი ნაბოჭქეს ნაცრის საჭყიც ნიშნავს. მეექვსე, რას ნიშნავდა მეხუთე საუკუნის პერიოდში სიტყვა უფალი? უფალი იმ დროისთვის ნიშნავდა ბატონს, ხოლო დღეს სიტყვა უფალი მხოლოდ ღმერთთან მიმართებაში იხმარება. მეშვიდე, ვინ შესთხოვა ვარხსენს შუშანიკის ბორკულებისგან გათავისუფლება? ვარხსენს შუშანიკის გათავისუფლება სთხოვა სპარსმა მსახურმა, რომელიც სპარსეთის მეფემ გამოაყოლა. მერე საბოლოოდ რა ბრძანა ვარხსენმა? საბოლოოდ გათავისუფლა ბორკულებისგან ვარხსენმა შუშანიკი და მისი ერთ ოთახში ჩაკეტვა ბრძანა, რათა არავის ენახა დედოფალი. მეშვიდე თავი, რატომ არ უშვებდა მცველი იაკობუცე შუშანიკთან? რადგან მცველს ეშინოდა, რომ პიტიახში არ გაეგოდა, არ მოეკლა იხილე ხატი მის დაბზარული და დასიებული, რაც ნიშნავს წინამძღვარში სიტყვა ხატი. სიტყვა ხატი ნიშნავს სახლს. მესამე, რაც ნიშნავს სიტყვა სალგუნი? სალგუნი ნიშნავს მალამოს. მეოთხე, ვინ გამოგზავნა საჭმელი შუშანიკს? თარმოსელ და იონე ეპისკოპოსებმა. მეხუთე, რატომ არ შეეძლო შუშანიკს საჭმლის გასინჯვა, რადგან ყოველდღიური კურიერი ჩამწეული ჰქონდა? მეექვსე, რა თხოვა შუშანიკს ბოცეს, რომ ვაქცინისთვის სამკაულები მიეტანა? მეშვიდე, რაც ნიშნავს არაის და მე მიწესა ამას ჟამსა, ვიცვისხა მიბარებს ამ დროს? მერე, როდესაც ვაქცინს მიუტანენ სამკაულები, რა თქვა მან? ვაქცინმა თქვა, რომ მოიხსნებნებოდა ვინმე, რომელიც მოიხსენდა მას. თავი მერე, შეკითხვა პირველი. დიდი მარხვის დღეებში რა უთხრა ახლობელმა ვაქცინს? ახლობელმა ვაქცინს უთხრა, რომ იმ ამ წმიდას მარხვისას მიმართეს ეტყოდა შუშანიკს, რაც ნიშნავს ეშმაკი ფრიდა გულსა მისა, ეშმაკი არასვანებდა მას. მესამე, ატომ აგინებდა ეპისკოპოს აფოს მარხვისანი, რადგან ცოლს არ უბრუნებდა პიტიახს. მეოთხე, როგორ მდგომარეობაში მიიყვანენ შუშანიკის სასახლეში? სამოსელი მქონდა დათხებითილი და ხორცთვისულად დაკარწყოდა. რამდენჯერ დაარწყა ჯოხი შუშანიკს მეორე ცემის დროს? შუშანიკს ჯოხი სამჯერ დაარწყა. მეექვსე, რას ნიშნავს კვერთხი? კვერთხი ნიშნავს არგას ჯოხს, რაც ნიშნავს სენაკაპანი, აქ ნიშნავს ციხის მცველს. თავი მეცხრე, შეკითხვა პირველი, რატომ ვერ გაბედა დიაკვანმა? შეწყვიტა ადგილი, რადგან ძალიან ვრცელი თემაა და სხვაცაც რომ მიეცა საშუალება. დიდი მადლობა ყურადღებისათვის. ხმა თქვენთანაც არის ისმის თუ მარტო ჩვენთან გაჭედა? ისმის ახლა? შენი ხმა ისმის და შენი ხმა ისმის. ისმით? იი, მარა შენი ხმა ისმის, კი. ძალიან ვრცელი თემა, ამიტომ შევწყვეტავ წერდენას, რომ მოსაბეზებელი არ იყოს თქვენთვის.
მე მგონი ქაბატონი ნატალიას ინტერნეტი ჭედავს. Tweetit მიმდევრობა ბავშვებო გააგრძელოს შემდეგ, მაგრამ ის უნდა პრეზენტ. შემდეგია ლუკა კვეტენაძე, როგორც კვეტენაძე არის შემდეგი. პრეზენტატორის უფლება ხომ დამხნეს რომ გავაზიარო დაფა. იახი, მეტია შეიძლება. ანი, შენ თუ გაქვს ლუკას თემა, რომ გააზიარო შენ. უკვე ხო გაქვს პრეზენტატორი ხომს? კი. ჩანს. კერა. აი ხო მაისმის? კი, გესმის. ისებობს. ჩემი ხმა ისმის? კი, ისმის. აა, დიდი მადლობა მარიამ. ინტერნეტის ცდომა არის როგორც ჩვენ საფალი და ხა მეორე ინტერნეტზე გადავთე. ძალიან დიდი მადლობა მარიამმა მოახერხა ჩემი დაბრუნება, ესე იგი სკოლის პერიოდში, შუშანიკმა გამახსენა ძალიან ესეთი პერიოდი, რომელიც ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია. მადლობა და წარმატებები მინდა გისურვოთ და მომდევნო ჩვენი მონაწილე მგონი ლუკა არის, ხო თუ არ ვცდები? დიდი მადლობა. დიახ. მაგრამ თქვენ ლუკა კვეტენაძე, ლუკა აი ნახოთ ხა არ ვიციოთ ხელი რომ მოგცე პრეზენტატორობის უფლება ბოდიში ამ ხარვეზისთვის, აწეული აქ ლუკას ხელი. ხო გაზიარებულია ლუკას ნაშრომი მგონი. ლუკას ნაშრომი გაზიარებულია, დიახ. თავის ხო? კი, ლუკა, კი. მოგესალმებით, მე ვარ სტეფანის მუნიციპალიტეტის სოფელ საწყაო საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე და მე დღეს თქვენ წარმოგიდგენთ თემა სინონიმებზე. სინონიმი ხშირად ენას იდენტურ მნიშვნელობით მხოლოდ ერთი კი არა, ორი ან მეტი სიტყვა მოიპოვება. ასე სიტყვებს სინონიმები ჰქვია. სინონიმი ბერძნული სიტყვაა და ნიშნავს თანასწორი სიტყვაა და ნიშნავს თანასწორს, ან ვერტა სინონიმები არსებობენ ერთმანეთს. ბოდიში გაზიარებული არ არის ეკრანი ჩემთან. აჩანს. არავისთან არ ჩანს. არავისთან არის გაზიარებული. მე შემიძლია გაზიარება ლუკას ნაშრომის და რომ გავაზიარო? ანუ უფლება მაქვს გავაზიარო, იმისთვის გავაზიარე. გაქვს უფლება, გაქვს ლუკა უფლება, წამოსულია მოთხოვნა, ნახე. აი, ხა მოვიდა. ახლა გაზიარდა ლუკა. გაზიარდა კი. ხელთავიან დავიწყებ ლუკას თავისთვის. სინონიმები. ხშირად ენას იდენტური მნიშვნელობით მხოლოდ ერთი კი არა, ორი ან მეტი სიტყვა მოიპოვება. ასე სიტყვებს სინონიმები ჰქვია. სინონიმი ბერძნული სიტყვაა, ნიშნავს თანასახელს, ანუ ერთი და იმავე საგნის მეორე სახელს. სინონიმები ავსებენ ერთმანეთს, აზუსტებენ შინაარს, თავიდან გვაცილებენ ერთმანეთს და ხელს უწყობს აზრის მომკაფიოდ გამოთქმას. ერთმანეთისგან უნდა გავავსხოვოთ აბსოლუტური და რეალური სინონიმები. სიტყვებს, რომლების ზუსტად ერთნაირი შინაარსი გააჩნია, აბსოლუტური სინონიმები ჰქვია. ქართულ ენისათვის აბსოლუტური სინონიმებია ის წყვილები, რომელთაგან ერთი გავრცელებულია აღმოსავლურ დიალექტებში, მეორე დასავლურში. ასეთებია მაგალითად პაპა და ბაბუა, დიდა და ბებია, ბატკაინი და კრავი, იხვი და კვატი, კომში და ბია, თუთა და ბჟოლა, თამახი და თუთუნი, ჩუჩხერა და ჯანჯუხი, სეტყვა და კოხი და მრავალი სხვა. ხშირად სხვადასხვა სიტყვა ნომლების ერთ და იმავე საგანს ან მოვლენას აღნიშნავენ, სხვადასხვა გზნობით იერთად ატარებენ, სხვადასხვა ემოციას აღუძლავენ მსმენელს, ამჟღავნებენ მთქმელის სხვადასხვა დამოკიდებულებას აღსანიშნავი, ასე სიტყვებს რეალური სინონიმები ჰქვია. მაგალითად რეალური სინონიმად გამიხილავთ სამეულს: ლამაზი, კოხთა, მშვენიერი.
სოინთა გავცელება და გამოყენება არ ქმნის ინობრივ ბარიერებს და ხალიოზებს. პაპაშენს ბაბუა ჩემი სიკვოთი შემოხიზნია. წეს დაფიელი არის თავი ერთით ლექსში და აქ ყოველგვარი ახსნა გამატების გარეშე ჩანს, რომ მოდი კუთხის ქართველი ესაუბრება ერთმანეთს. მოკლედ რომ ვთქვათ, ნებისმიერი ქართველი განსახილველი ზონიმური წყვილიდან ჩოლებრივ იყენებს ერთ-ერთს, მაგრამ შვენივად ესმის მეორის მნიშვნელობაც. სალიტერატურო ენისათვის მისი ძირითადია პაპა, მაგრამ მისაღებია ასევე ბაბუა. აბსოლუტური სინონიმები ენაში ჩნდება სიტყვათა სისხლების გზითაც. ჩვენ ვიცნობთ მრავალ სიტყვას შემოსულს ქართულში, არაბული, ბერძნული, რუსული და სხვა ენებიდან. ნასესხებ სიტყვას ხშირად ადგილს ზოგი ხვდებოდა ისეთივე მნიშვნელობის ქართული სიტყვა. ასეთ შემთხვევაში ჩვეულებრივ ამბავია სინონიმთა მნიშვნელობის ადუსტება, სიტყვის დიფერენციაცია და სხვა პროცესები, რაც საერთოდ ახასიათებს სიტყვის ცხოვრებას. მაგრამ ისეც ხდება, რომ მოდივე სიტყვა ნასესხები და ზუსტად ერთნაირი მნიშვნელობით მკვიდრდება ენაში. ასეთ წყვილებს წარმოადგენს მაგალითად საკმელი და ფანჯარა. პირველი ძველი ქართული სიტყვა, მეორე კი შედარებით ახლო წარსულში ჯარის ნასესხების პასულიდან. მისი სესხება ალბათ თან მოჰყვა ახალი ტიპის სახლების მშენებლობას. ძველებული ვიწრო სარკმლების ნაცვლად დიდი შემინული ფანჯრები რომ ჰქონდა დატანებული. ეს განსხვავება შეიძლება შეინიშნება. მაგალითად ეკლესიის ან ციხე კოშკის სარკმელზე ფანჯარა არ ეთქმის. ფანჯარა უფრო ფართო და დიდია. მიუხედავად ამისა, სარკმელი და ფანჯარა მაინც აბსოლუტურ სინონიმად შეიძლება ჩაითვალოს. რეალისტური სინონიმების შორის სხვაობა უფრო მეტია და ისინი ერთმანეთს მხოლოდ განსაზღვრულ შემთხვევაში ენაცვლებიან. მათ ხშირად სხვადასხვა სტილის ელფები ახლავთ, სხვადასხვა ემოციებს იწვევენ, ასახავენ თქმელის და საზოგადოების გარკვეული ფენის სხვადასხვაგვარ დამოკიდებულებას ამა თუ იმ მოვლენისადმი. ასევითად ეცა და იმავე შინაარსს გამოგცემენ სიტყვები, მოდის, მომზადდება და მოეთდება. მაგრამ ამავე დროს მათ ახლავს დამატებით ელფერი, რომლებიც გამოხატავს სულ სხვადასხვაგვარ დამოკიდებულებას იმპერიისადმი, ვინც მოდის. ეს შემთხვევაში დამოკიდებულება ნეიტრალურია, მოდის, მოდის შემთხვევაში კი არაკეთილ განწყობილებას, სრულ პატივცემულობას, აგდებულ დამოკიდებულებას გამოხატავს, ის მოეთდება. მოგზანდება საპატია მოგზარებულ საუბარში გამოიყენება, თუმცა ზოგჯერ ინონიული ელფერის დაკრავს მას. ასეთივე სურათია მრავალ სხვა სიტყვასა და გამოთქვაშიც, მაგალითად დაჯერკი, დავბზანდი, დაეგდე, ჭამე, მიეთვი, ჩახეთგე, აიღე და ინებე. მადლობა ყურადღებისათვის. მადლობა პირიქი, ძალიან დიდი წარმატებებს გისურვებ და მარიამი არის ჩვენი მომდევნო მონაწილე. ერთი წუთით მარიამ ახლავე მოგცემ გაზიარების უფლებას. მარიამ ჩაჩანიძე. წამდგენი წამოვიდა. მარიამის თემა არის ზღაპარი, ხო? ჟანრი ზღაპარი. მარიამ წარგვედგინე. თქვენი თავი მიკროფონი ჩართე. გამოჩნდა გაზიარება? კი, გამოჩნდა. კარგით, მაშინ დავიწყებ. მოგესალმებით პირველ რიგში, მე გახლავართ მარიამ ჩაჩანიძე. არის მის ხმა? მარიამ, არის მის შენი ხმა? კოლეგებო, ისმის თქვენთან? არც ჩემთან არ ისმის მას. არ ისმის. არ ისმის. მარიამ აპა ხელთავიდან სცადე ხმის გამორთვა და ჩართვა. როგორ ჩანს მარიამთან პრობლემა არის ხმასთან დაკავშირებით. მარიამ, ხომ არ მოიწერები აბა, რა პრობლემა გაქვს თუ როგორ გავაკეთოთ? მოდი რავქნათ, იცი მარიამ, რამოდენმე წუთით რომ დატოვო შეხვედრა და ხელთავიდან შემოხვიდე, პრობლემა ხომ არ გექნება შემოწყასთან დაკავშირებით? იქნებ გასწორდე შენი მოწყობილობა. თუ რა გავაკეთოთ?
მარიამის ხმა არის მის. დაველოდოთ რამოდენიმე წუთით და მარიამი გაიჩიშაო და შეგიძლიათ რომ ხალხი დამომატოთო. აჰა, კარგით, ახლა და მოვიწვიოთ მარიამი. გესმის ჩემი ხმა? კი, გესმის მარიამ, გესმის. კარგი, ახლავე ხელახლა გავაზიარებ. ამიტომი იწყებ ისევ თავიდან. ჩანს იმედია ხო? არა, ჯერ არ გამოჩენილა, უბრალოდ ჩვენ ხელთავიდან დაგჭირდება, მე მგონი, აი გამოჩდა მარიამ. გამოჩდა. წარმატებები. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მე ვარ მარიამ ჩეჩანიძე, ხარაგაულის მუნიციპალიტეტის სოფელ ხიდრის საჯარო სკოლის 10 კლასის მოსწავლე და დღეს წარმოგიდგენ ზღაპარს, პოეტურ გამონაგონს, ფანტასტიკურ ამბავზე აგებულ თხრობით ნაწარმოებს, რომელიც დაკავშირებულია სინამდვილესთან იდეით, თემატიკით, მოტივებით, სიუჟეტით, ენობრივი თავისებურებებით, ეროვნული კოლორიტით ზღაპარი ჰქვია. ზღაპარი არის პროზაული და ლექსითი, ანუ პოეტური. იგი ეპიკური გვარის ერთ-ერთი ჟანრია. ზღაპარი უმეტესად გადმოსცემს ფანტასტიკურ და ჯადოსნურ მოვლენებს. მასში საუბარია ისტორიისა და თანამედროვეობის მორალურ, სოციალურ, ეთნიკურ პრობლემებზე. ზღაპარი მითის ნიადაგზეა წარმოშობილი და მის მსგავსად ფანტასტიკური შინაარსისაა. მაგრამ მასში ფანტასტიკური ელემენტი შეგნებულად და პირობითად არის გამოყენებული. მეზღაპრეს ესმის, რომ მის მიერ მოთხრობილი ამბავი გამოგონილია, ოცნების ნაყოფია და პირდაპირი მნიშვნელობით არ გაიგება. მითებში კი ავტორი გამოხატავდა იმას, რაც გულწრფელად სწამდა. ზეპირ სიტყვიერებაში გვხვდება მითოლოგიური შინაარსის ზღაპრები. მათში მთელი ბუნებაა გაპიროვნებული. უფრო გავრცელებულია საყოფაცხოვრებო ზღაპრები და ზღაპრები ცხოველების შესახებ. ხალხური, ანუ ფოლკლორული მასალების საფუძველზე იქმნებოდა აკაკი წერეთლის, პუშკინისა და სხვა კლასიკოსების ზღაპრები. ასე წარმოიშვა ზღაპრის ჟანრული სახეობა ლიტერატურული ზღაპარი. მხატვრულ ლიტერატურაზე ორიენტირებული ნაწარმოები, რომელიც მჭიდროდაა დაკავშირებული ხალხურ ზღაპართან, მაგრამ მისგან განსხვავებით ეკუთვნის კონკრეტულ ავტორს, რომელიც ზეპირად არ არსებობდა, გამოქვეყნებამდე და არ ჰქონდა ვარიანტები. ლიტერატურული ზღაპარი არ მიბადავს ფოლკლორურს, ხალხურ პოეტურ სტილში დაწერილ ლიტერატურულ ზღაპარს, ან ქმნის დიდაქტიკურ ნაწარმოებს, არაფოლკლორულ საგნებზე დაყრდნობით. საინტერესოა ასევე ზღაპრის კომპოზიცია. პირველია ინიცირება, მაგალითად სამეფოში ცხოვრობდნენ, იყვნენ, ან იყო და არა იყო რა და ასე შემდეგ. ძირითადი ნაწილი, გადმოცემული სიუჟეტის ძირითადი დინამიურობა და დასასრული ისეთი ნაწილი, რომელიც იაზრებს პათოს და დაახლოებით ისეთი კონცეფცია აქვს, მაგალითად ჭირი, ქალხინი, აქა ქატო, იქა ფქვილი, აქა. ასევე მინდა წარმოგიდგინოთ ჩემ მიერ დაწერილი ზღაპარი. ეს არის პირველი მცდელობა, სიამოვნებით მივიღებ თქვენგან რჩევებს და არველი რომ მკაცრად განსჯით. ზღაპრის სახელია მარტოსული პრინცესა. იყო და არა იყო რა. იყო ერთი სამეფო, სადაც მეფის უზარმაზარი სასახლე იდგა. სასახლის სახურავი მზეს წუდებოდა. ამით ნამგალა მთვარე სახურავზე წამოწვებოდა და ყურს უგდებდა ბინადრებს. აინტერესებდა, რაზე ფიქრობდნენ, რაზე ოცნებობდნენ, რა სურდათ. მთვარეს მზესთან მიჰქონდა ამბები. მზე თავის ბრძვიალა თვალებს გაახლდა და უფრო მეტ ოქროსფერ სხივებს მოჰფენდა სასახლის ირგვლივ. ბანაობდა სასახლე მზის სხივებში, ადამიანები თფილად და ბედნიერად ცხოვრობდნენ. ამ სასახლეში ცხოვრობდა ერთი კეთილი ოჯახი, რომელსაც ერთ დღეს გამოეცხადა პატარა ჩიტი და უთხრა: თქვენ გაგიჩნდებათ ბამბის ქულასავით ფუმფულა, ულამაზესი გოგონა, ზღვისფერი, მოციმციმე თვალებით და გიშრის თმით. იმ დრომდე ოჯახში სულ პრინცები ჩნდებოდნენ, ამიტომაც ყველა მოუთმენლად ელოდა მის დაბადებას, მათ შორის მეფე და დედოფალიც, და აი დადგა ნანატრი წუთები. პრინცესა ამ ქვეყანას მოევლინა. მთელ სამეფოს მოედო ეს ამბავი. ყველა ზეიმობდა: დიდი, პატარა, ბავშვი თუ მოხუცი,
მაშინ არავინ იცოდა რა მოხდებოდა მომავალში. პრინცესა ცოტა რომ წამოიზარდა, მეფემ და დედოფალმა შეამჩნიეს, რომ იგი აშკარად განსხვავდებოდა თანატოლი ბავშვებისგან. მაშინვე უხმეს სამეფოს საუკეთესო ექიმებს. მათ ვერ გაიგეს თუ რას ენიაწუხებდა გოგონას. მაშინ სხვა სამეფოდან მოიწვიეს საუკეთესო მკურნალნი. ყველა ხერხს მიმართეს, წლების განმავლობაში ნაცადი მკურნალობის ხერხები გამოიყენეს. ასი სული ზროხის ნაწველი რძისგან ამოიყვანეს ყველი და დილა საღამოს თბილი შტატის აბაზანებს უკეთებდნენ. შემდეგ ტალახისას, მაგრამ ყველა ცდა უშედეგო აღმოჩნდა. გოგონას მიწაზე ფეხის დადგმა არ შეეძლო. მრავალი წლის განმავლობაში იკვლევდნენ თუ რა იყო ამ განსხვავებულობის მიზეზი. პრინცესაც იზრდებოდა. უნაკლოდ ითვისებდა ყველაფერს, რასაც ასწავლიდნენ. მისი გონება ბევრად მეტსაც კი ხვდებოდა. იყო ზედმეტად მგრძნობიარე. გოგონას ბედნიერებისთვის ერთი თბილი სიტყვაც კი საკმარისი იყო. წლები გადიოდა. თითქოს და პრინცესას ყველაფერი ჰქონდა ბედნიერებისთვის, მაგრამ მაინც ყოველთვის ფიქრობდა, რომ სხვებისგან განსხვავებული იყო. ეს განსხვავებულობა ხელს უშლიდა მისი ოცნებების ფრთების შესხმას. მას სურდა, რომ გამოსადეგი და სასურველი ადამიანი ყოფილიყო ხალხისთვის. ამაზე ხშირად ფიქრობდა. გრძნობდა, რომ ყველას მოსწყინდა მასთან ურთიერთობა, რადგან მისი არავის ესმოდა. აქტიურობისა და მონდომების გამო ძალიან ხშირად გამხთარა დაცინვის მსხვერპლი. ხშირად თავისი სასახლის ბაღში ჩამოჯდებოდა და ცხარე ცრემლებით ტიროდა. ფიქრობდა, ვინმე გოგონა რომ მაინც ყოლოდა მეგობარი, ის უკეთ გაუგებდა. ზესგულს უწოდა გოგონას ცრემლები. მის ლამას თმებს თავისი სხივებით ეფერებოდა. ცდილობდა ტკივილი დაეამებინა. მასთან ხშირად მოდიოდა შვლის ნუკრი, რომელიც წინ დაუდგებოდა და თავისი მეტყველი თვალებით დიდხანს აკვირდებოდა. ერთხელ გოგონას უთხრა: ნუ გეშინია, მე ვიქნები შენი მეგობარი. შევეცდები გაგიგო და დაგეხმარო. მომენდე ლამაზო პრინცესა და მთხოვე რაც გინდა. შენ როგორ დამეხმარებ? ისეთივე პატარა და უმწეო ხარ, როგორიც მე, უთხრა პრინცესა. ყველაფერს შევძლებთ. აი შეხედე, თქვა და უცებ გოგონას წინ ულამაზესი ფასკუნჯი გამოჩნდა. უზარმაზარი ფრთებით და ლამაზი გრძელი ფეხებით, შავი თვალებით. შენ ხარ? იკითხა გაოცებულმა გოგონამ. დიახ. თუ გინდა ფრთებზე შეგისვავ და სადმე შორს წაგიყვან. იქ სადაც სულ ბედნიერი და ლაღი იქნები. სადაც არასოდეს არაფრის შეგეშინდება და სადაც შენი ოცნებები სასრულება შეძლებ. მიუგო ფასკუნჯად გარდასახულმა ნუკმა. პრინცესას სიხარულისაგან თვალები ცრემლებით აეფსო, მაგრამ შეეშინდა. წასვლა ვერ გაბედა. მაშინ ნუკრმა უთხრა: აუცილებლად დადგება დრო და ჩემს ფრთებზე შესმული მოივლი მთელ სამყაროს. გპირდები. პრინცესას გაეღიმა, ნუკრს დაემშვიდობა და სახლისაკენ წავიდა. გოგონას უგუნებობა შეუმჩნეველი არ დარჩენიათ მეფესა და დედოფალს. მეტიც, თავადაც ძალიან იტანჯებოდნენ. თავს იდანაშაულებდნენ მისი ასეთი მდგომარეობაში ყოფნის გამო. ერთხელ მეზობელ სამეფოში წასვლა სთხოვეს. პრინცესა ისე იყო მიჩვეული მარტოობას, რომ გარეთ გასვლა აღარც უნდოდა, მაგრამ მოერიდა უარის თქმა. მისმა საყვარელმა შვლის ნუკმა ფრთები გამოისხა. გოგონა შემოისვა ფრთებზე და წაიყვანა. სრულიად სხვა გარემოში მოხვდა. იქ იყო ბევრი გოგო ბიჭები, რომელიც ერთმანეთთან მეგობრობდნენ. პრინცესამ ლაღად და ბედნიერად იგრძნო თავი. მიხვდა, რომ არ გარიყავდნენ, არ დასცინებდნენ, გულს არ ატკენდნენ. ფასკუნჯის მოყვანილი მალე დაიმეგობრეს. კეთილმა ფასკუნჯმა შეასრულა დანაპირები. მოატარა მთელი სამყარო, აჩვენა ულამაზესი ადგილები. მინდვრებში უამრავი ფერად ფერადი ყვავილი დაკრიფეს. მოუსმინეს ჩიტების გალობას და ამით ტკბებოდნენ. ერთხელ ბავშვებმა გოგონას თავისანთი აღმზრდელი გააცნეს. ადამიანი, რომელიც ყველას უგებდა, თავს ევლებოდა ბავშვებს. მათი სიხარულითა და წარმატებით ხარობდა, მათი ტკივილი კი საკუთარივით ტკიოდა. პრინცესას დაავიწყდა თავისი წარსული და იქაურობა იმდენად მოეწონა, რომ დარჩენა გადაწყვიტა. ის ყველა სიხარულით მიიღო და მაშინ მიხვდა, რომ არ არსებობს ოცნებები, რომლებსაც ახთენა არ უწევიათ. უბრალოდ მთავარია არასოდეს დავნებდეთ. დიდი მადლობა ყურადღებისთვის.
მადლობა თქვენ, ძალიან ძალიან მართლაც ამაყივარ ამ ბავშვების მოსმენის შემდეგ კიდევ უფრო განმინტკვით და ის ემოცია და ის რომ ჩვენი ბავშვები მართლაც არიან საოცრად ნიჭიერები, საოცრად მოტივირებულები, მიზანდასახულები და მადლობა თქვენ ამისთვის ჩვენო ახალგაზრდებო, ჩვენო მომავალო თაობან თქვენზე არის დაფუძნებული ხო ჩვენი ასე რომ ვთქვათ ქვეყნის მომავალი. დიდი დიდი მადლობა კოლეგებს, ვთხოვ თუ რაიმე გაქვთ სათქმელი, თუმცა მე მგონი ეს ფორმატი არ ითვალისწინებდა, მაგრამ სურვილები გამოთქვით ჩვენი ბავშვების მიმართ. უდიდესი მადლობა მინდა გადაუხადოთ თქვენ პედაგოგს, ბატონ როლანდს. აი, რამდენად დამწუხრებულია მისი გული, მაგრამ ვფიქრობ და არ ვცდები, მე მგონი ამ რამოდენიმე წუთის თუ საათის განმავლობაში მას თქვენ რამხელა სიხარული და რამხელა ნუგეში მიეცით თქვენი ამ გამოსვლით, თქვენი ამ მუშაობით და მადლობა მინდა გადაგიხადოთ თქვენ ყველა თქვენ პედაგოგს, ბატონ როლანდს და მინდა უდიდესი წარმატება გისურვოთ. წარმატებული მომავალი, ბედნიერი მომავალი და აი რაც თქვენ მიზნები გაქვთ დასახული, ყველა შეგსრულებოდეთ. გეცხოვროთ ბედნიერ ძლიერ ქვეყანაში, ძლიერ საქართველოში. უღრმესი მადლობა თქვენ. კოლეგებო, აბა თქვენც გისმენთ. ბატონი როლანდი გისმენდათ ახლა და არის ამაყი ძალიან თქვენი ამ გამოსვლით და თქვენი ამ მუშაობით. იმედია რომ ახალი დაურჩავ ამარაშულებრივ ახალი გასდებ. ბედნიერ წარმატებულ მომავალს უსურვებთ. გახარებული მომავალი გქონებოდეთ. მადლობა, მადლობა. წარმატება მინდა ვუსურვოთ. ხო, მარკისმე. ა ბატონ ნატალია, აი მართლაც ამაყივარ მეც, როგორ თავდაჯერებულად, გამართულად, ინტონაციით შეძლეს ამბავშვებმა და მოგვასმენინეს ეს საინტერესო მასალა ყველა. ძალიან დიდი მადლობა, წარმატება მინდა ვუსურვო თითოეულ მათგანს. მადლობა. მადლობა, მადლობა. უღრმესი მადლობა. კაბოტონა ნატალია, თუ მომცემთ უფლებას, მეც ვიტყვი. რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, კაბოტონა ნატალია. მინდა პირადად თქვენ გადაგიხადოთ პირველ რიგში მადლობა, რომ აძლევთ საშუალებას დაუთმოთ ის აუდიტორიამ, რა თქმა უნდა, ბატონ როლანდსაც. ძალიან სასიამოვნოდ გაოცებული ვარ, მინდა გითხრათ ამ ბავშვების აი ასეთი ნამუშევრებით, პრეზენტაციებით, მართლაც დამაჯერებლად, ამომწურავად და საინტერესო წარდგენილი მასალები იყო. და მე ვიმედოვნებ, რომ ეს ბავშვები ნამდვილად არიან ჩვენი ქვეყნის მომავალი, როგორც თქვენ ბრძანეთ და ბავშვებო, მინდა წარმატება გისურვოთ. ყველაფერს საუკეთესოს გისურვებთ, პირველ რიგში ჯანმრთელობას. შეხვედრამდე მომავალში თავად ასეთი შეხვედრები იქნება. მე მგონი ქალბატონო შეიძლება. ხო, ქალბატონო ლელა. გაფრინდაშვილი, დიახ. დიახ. გისმენთ. მე ფიქრობ ეს ბავშვები ამართლებენ თავიანთ მოტივირებული მოსწავლეები. კი. ძალიან დიდი მადლობა ქალბატონო. ქალბატონ ნატალიას და ძალიან დიდი მადლობა ბატონ როლანდსა. უღრმესი მადლობა ბავშვებს. ყველაზე მეტი მადლობა ბავშვებს. ბავშვებო. მარტო ბატონი როლანდით მე მგონი. ოჩა, ბავშვებო. დიახ. წეხანაც მინდოდათ. მადლობა. წეხანაც მინ ლელა, ხო? ლელა საუბრობდა, თუ არ ვცდები. მეც მინდოდა ზუსტად იგივე სიტყვის თქმა, რომ აი ეს ბავშვები მე მგონი ჩვენ რაც გვია, ჩვენ მოტივირებულ პედაგოგთა ჯგუფი, კლუბი, ჩვენზე მეტი მოტივირებულები არიან და უფრო მეტად ამართლებენ ამ სახელწოდებას, რაც გვია მათ ჯგუფს, ასე რომ ვთქვათ. ძალიან დიდი მადლობა ყველას. აი მართლაც გაოცებული ვარ და ბედნიერებისგან არ ვიცი რა, ისე მიხარია ამეთ. გაოცებული ვარ ამ ბავშვების, ნამდვილად მადლობა ეკუთვნის ბატონ როლანდს თქვენს. ესე მხარში რომ უდგახართ,
და წარმატებებს უსურვებ, იმიტომ რომ ჩვენი მომავალი ეს ბავშვები არიან და მეტი წინსვლა მინდა კონდეს, მეტი ცოდნა მინდა მიიღონ კიდევ და ბედნიერი იყოს საქართველოს ესეთი ბევრი ბავშვით. მართლა გაოცებული ვარ, იმიტომ რომ ესეთი სუფთად, ესე დახვეწილანი ნამუშევრები, ესეთი მეტყველებით კარგახანია უკვე. გვაქვს დეფიციტი ესეთი რაღაცების და ძალიან ბედნიერი ვარ დღეს, რომ მე თქვენთან ერთად ვარ ამ ჯგუფში. წარმატებები და მადლობა თქვენ, კარგად წანდებოდეთ. მადლობა, მადლობა დიდი და თქვენი შრომა, თქვენი ცოდნა დაფასებული იყოს ისეთ ქვეყანაში გეცხოვროთ. თქვენ უნდა შეცვალოთ ეს ქვეყანა. ძალიან დიდი მადლობა. ქალბატონი მაგულიც წერს და წავიკითხავ ჩვენი კოლეგის სურვილს, ბავშვებო თქვენ შეძელი მთელი საქართველოს წინაშე გამოსვლა გულისყურით გისმენდით და სიამაყით ვივსებოდით. თქვენ ჩვენი მომავალი ხართ, მადლობა ამისთვის, მადლობა შეხვედრისთვის, ორგანიზატორებს და რა თქმა უნდა თქვენ პედაგოგს. ხომ არა გაქვთ კიდე ვინმეს სურვილი, ისე არ მინდა რომ ვინმეს ჰქონდეს სურვილი და არ მივცეთ ასე რომ ვთქვათ სიტყვის თქმის უფლება და საშუალება. ბატონულანს დიდი მადლობა და ნუ ბავშვებო თქვენ თვითონაც კითხულობთ აქ რაც იწერება ჩვენი პედაგოგების, თქვენი მშობლების და თქვენი თანატოლების მიერაც ყველა გისურვებთ უდიდეს წარმატებას. აბა თქვენიცით და თქვენ ხართ ჩვენი იმედი, ჩვენი მომავალი და ჩვენი სიძლიერე, ჩვენი ქვეყნის სიძლიერე. მადლობას გადაგიხდით, ჯანმრთელობას გისურვებთ ყველაზე მეტად პირველ რიგში და კიდევ ველოდები თქვენთან შეხვედრას. უღმესი მადლობა ყველას. დიდი მადლობა თქვენ რომ დაგვიდექით გვერდში და რა თქმა უნდა ბატონ როლანდს რომ ასე გვეხმარება და კეთილ საქმეს აკეთებს ჩვენთვის. ძალიან დიდი. ბევრი როლანდი ჭირდება ჩვენს ქვეყანას და ბევრი თქვენანი. ნამდვილად, ნამდვილად. კარგად, აბა და დიდი დიდი მადლობა. ნახვამდის, მომავალში. ნახვამდის.